მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო და მსმენელებო, პირდაპირ ეთერშია შუა დღის ამბები. თქვენ უსმენთ პალიტრას და უყურებთ პალიტრას. მე ვარ ნინო ახალაძე, პირდაპირ ეთერში თქვენთვის მუშაობ და გიორგი მეგრელიშვილი არის ჩემთან ერთად, რომელიც დღეს ბაიკერის ამპლუაშია, მე მგონი, წარმოდგენილი. გიორგი, მოტოციკლის ადგავს მიყუდებული. ბაიკი მყავს დაბლა, ვიყიდე ორი, იმაჯინაზე, ვინც დადიან ძალიან ხმამაღლა ჩემ სახთან ახლოს, მე მყავს ორი და სულ მყავს, როგორ ვთქვა, დაკოქილია სულ და მოხსენის სამაგრი, რომელსაც ხო დიდი მაყუჩი და უბრალოდ ის ესე რა ქვია, ესეთი ჰარმონია შევქმენი ჩემ სახთან. ნენი ხან იწუწუნე გიორგი შენ ამას მაუზე, რომ ვერ გაუძელი. ჯათრევას ჩაყოლა ამჯობინე. მე კი ვეტყვი ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, რომ დაგვირეკოს 2:37:339, 2:38:339 ვიყოთ ერთად და განვიხილოთ თუ რა ხდება დღეს ჩვენს ქალაქში, სოფლებში, სოფლიოში და ჩვენ ზოგჯერ გალაქტიკაში ცხომადი ხარ ხოლმე, მე ცხომავდივარ ხოლმე და მაინც ვიტყვი, შეიძლება დღეს ბაიკითა ვარ მოსული, მაგრამ გავიხსენებ ადამიანს, დიახაც ოთარ თაქთაქიშვილს გავიხსენებ, კომპოზიტორს და მინდა რომ ჩვენ გვახსოვდეს ყოველას ქართველებს ეს არაჩვეულებრივი კომპოზიტორი და აგრეთვე შენ მინდა რომ გაიხსენო და თქვა მიმოიხილო ეს ადამიანი, რამდენად მოგწონს სანდრა ბოლოკი, კი არა ბალოკი. სხვა შეიძლება არ არის ორი გოგოგო, ისე რომ ვთქვა, როგორც მსახიობი, თორე ისე რა გითხრა, ხა ეგ სხვა მხრივ უფრო შენ უნდა შეაფასო. არა, კარგი გოგოა, კარგი, მოდი ვთქვა, და ეს ორი არაჩვეულებრივი ადამიანი, მოდი ვთქვა, რომ გავიხსენეთ და ჩვენი მსმენელიც და მაყურებელიც გაიხსენებს და მე მინდა ვთქვა, რომ შევეხოთ რას. ცეცხლი აინთო თამაში დაიწყო? ანუ ოლიმპიადას. ცეცხლი აინთო, ხო, ოლიმპიადას უკავშირებს შენ როგორც ხვდები? ხო, აბარასტო დაუკავშირე ოლიმპიადას. ცეცხლი გარეთაც აინთო, ესეთი სიცხეა და მე ვიფიქრე ამინდისკენ ხომ არ მიდიხარდკო. არა, ამინდამდე მე მგონი რაღაცა დღესასწაულის დღესასწაული იყო, დაიწყო გუშინ ჩვენს ქალაქში და მოდი მიმოვიხილოთ პირველი დღე, ხო? უყურე შენ? მე ფრაგმენტები მაქვს, ა? გიორგაშვილის როლი შეიტავს. ფრაგმენტები მაქვს ნანახი, მე მხოლოდ მთლიანი არ მინახავს, მაგრამ ზოგადი წარმოდგენა შემექმნა. შენ ნახე თავიდან ბოლომდე? მე დიახაც ნახე. გადახვევით, მაგრამ ნახე, გვიან ავიღე, ჩაუჯექი და უყურე და მომეწონა დასაწყისი კი ბატონო, თავიდან უყურე, მე დრო არ მქონდა და რატო არ მქონდა, მე ამას მერე მოგიყვევი, მაგრამ თვითონ მოდი ვთქვათ, რომ ჩვენი აზრები ემთხვევა ერთმანეთს. როგორი სამაია არ მინახავს მე? აჰა. სად არ მინახავს? ფილარმონიის სცენაზე. არ ვიცი, ღიად სიშ თქვეშ. ისე ტელევიზიით, ხო? მაგრამ ეს სამაია იყო რაღაცა სასწაული, ძალიან მომეწონა ეს. კარგი სამაია იყო, საინტერესო სამაია იყო. მაყურებელს, ვისაც ჯერ არ უნახავს, შევახსენებთ, რომ სამაია სუხიშვილების, რა თქმა უნდა, შესრულებით სხვანაირად გამოიყურებოდა ამჯერად, რადგან 10 მეტრიან რაღაც კონსტრუქციაზე იდგნენ მოცეკვავები, სამი მოცეკვავე გოგონა, რომელიც ასრულებდა ამ ყველაფერს და ძალიან ლამაზი სანახავი იყო, სწორია, მაგრამ სხვათა შორის ინტერნეტში გამოიწვია მითქმა მოთქმა ქართველებმა ოღონდ ვიღაცაა ძაგონა, არ მისარმოიწონა. შემომიყვანე და ამ ბოლომდე არა, მაგრამ ძველ მოტივებზე იყო ძალიან განახლებული. შენ შეამჩნია ეს? რა იყო? მუსიკა. მუსიკა, ხო. მუსიკა იყო, ასე თქვა, გარემიქსებული და მელოდია, ძალიან ბევრი მოტივი იყო ახალი შემოტანილი. და ის აი ცნობილი დაბოლოება, როდესაც აი სამაიას ძალიან შთამბეჭდავი დაბოლოება მგონია, რომ მელოდიურად ვამბობ. რაღაცნაირად დაკარგული იყო ამ შემთხვევაში. ჩემს კურსაც ასე მოხდა თითქოს. ჟურნალისტებს რა და აი მეც გადამიყვანე თქვენი, მაგრამ ხაცა რომ ჩვენი იყო ხორუმიც ძალიან კარგი იყო, გაფორმებაც კარგი იყო, არ ვიცი. მეც ძალიან მომეწონა, გეთახმები და ბევრი არის ისეთი, რომელსაც რაღაც პრეტენზიები ქონდა, მაგრამ საერთოდ ჯამში ძალიან დიდი მოვლენა იყო და კარგად ორგანიზებული იყო 1-2 ხარვეზის გამოკლებით, რა თქმა უნდა. თქვი, აბა, რა ხარვეზი? თქვი, ხო? შენ რა ხარვეზები მოგხვდა თვალში, აბა, მითხარ. მე ხოთა შორის ხარვეზებს ესე აი არ უყურებდი ისეთი თვალით, რა რო აი რაღაცა გამთო რომ მროდნ ესეთ ხასიათზე რო ყოფილიყავი, აბა რამე ხوار შეეშალა. თუ როგორი თვალითაც არ უნდა შეგიხედა, ალბათ იმას დაინახავდი, რომ ცეცხლი არაინთო, ხო? ცეცხლი არაინთო, ნახე განმეორებით, რატო არაინთო? რატომ? რატომ არაინთო? ეს უკვე ალბათ ორგანიზატორებმა უკეთიციან, რატომ არაინთო ცეცხლი, რომ ეს ნამდვილად უნდა ანთებულიყო, მაგრამ ნუ საბოლოოდ მაინც ითვლება, რომ კარგად ჩაიარან ყველაფერმა. გაჩნდა იქ პატარა ხანძარიც ტრიბუნაზე, იმის გამო რომ ფერვერკი გაუშვეს და რაღაც ბოლომდე არ იყო შეიძლება უსაფრთხოების ზომები კარგად დაცული, მაგრამ საერთოდ ჯამში ყველა კმაყოფილი იყო, წარმოდგენა იყო მართლაც შთამბეჭდავი. როგორია შენი შეფასება ირმა ნიორაძის გამოსვლის, როდესაც მან მედეას როლი შეასრულა არგონავტების მედეა? დაწყებაც მომეწონა არგონავტ
ეგვიპტებიც აი ძალიან კარგი იყო. აი ხა გვეუნებიან ყურზე არ გინდა გადადო. კი ბატონო, აბა რაზე ვისაუბროთ? მითხარი, პროდიუსერს ეკითხები, რაზე უნდა ვისაუბროთ თუ არა ამ თემა, ახალ თემებზე და რატო ვერ უყურე მეთქი თავიდან ბოლომდე? ხო, აბა რატო ვერ ახსაცე? მქონდა ფეხბურთის მატჩი. და ხა როგორ ხო არ უღალატებდი ჩემ გუნს არა, როგორც იტყვიან, გავაჩერე ცოტა ხანი ტელევიზორი, წამოვედი სათამაშოდ და მოვიგეთ ჩვენმა გუნდმა წინ მიზის აგერ ოპერატორი რომელსაც ვერ ხედავთ პიკასო, რომელსაც ბოლო გადამწყვეტი ბურთი შეაგდო და ჩვენ გავედით, მინდა მოვიტყუო ფინალში, არ შეიძლება მოვიტყუო. სინამდვილეში? ნახევარ ფინალში გავედით, მოვიგეთ 5-4. ძალიან კარგი შედეგია გიორგი, მე მგონია ფინალში მოვიგეთ. ბიბოსთან მოვიგეთ. ხოთაშორის ძალიან ძლიერი გუნდი დავამარცხეთ, მინდა თქვა და მე ესეთ გამოწვევა მინდა უთხრა, საერთოდ ტელევიზიები ხო თამაშობენ. არ ვიცი ხა თუ უნდათ ჩვენ რომ მივიღოთ მონაწილეობა, დაკვატიჟონ და მასტერ კლას ჩაუტარებ და თუ არა და ითამაშონ. ვიცი რომ მეორე არხსო, კაი გუნდი ყოლიაო და ახალ ამბებზე გადავალ, დიახაც გადავალ, ეხლა ხო გვეუბნებიან და კიდე რა გვაქვს ახალი ამბავი. გიორგი, ჩვენ წარმატებებს გისურვებთ თქვენ გუნდს, ვიცი რომ ძალიან ძლიერი გუნდები დაამარცხეთ მართლაც, მაგრამ შენ კიდევ ერთ ღონისძიებაში მიიღე მონაწილეობა, როდესაც გახდი მედძმა, როგორც შენ გიყვარს ასე დაძახება. გავხდი. ისე ხუმრობა იქით იყოს და როდესაც მივედი აი ამ ღონისძიებაზე, აი ყველაფერი მართლა გვასწავლეს, კონდა თეორია. ეს იყო პირველადი დახმარების აღმოჩენა, რომელსაც ჟურნალისტებს ასწავლიდნენ, რაც ძალიან არჩილუნდიაშვილი ყავდა ხო სტუმრა და დაგხვდა იქ შეგვიყვანეს კაბინეტში და დაიწყო თეორიული გაკვეთილი. საინტერესო ძალიან, მაგრამ მე უცბად გავითიშე ესეთი რაღაცა მოხდა, იმიტომ რომ ფანჯერაში გავიხედე და დავინახე ჩემი სკოლა, რომელიც დამთავრებული მქონდა, უცბად ისე გამიტაცა რაღაცა ფიქრება, წავედი რომ ტრენერმა მითხრა რომ თქვენ აქ რატომ მოხვდით ფანჯერაში გასახედი და მე რო აუხსენი რომ ეს ჩემი სკოლა, კარგი მაშინო იქნებ დაგტოვო და გარეთ იდგე და უყურო და არა მართლა ისეთი ის იყო რა ქვია ტრენერმა შენიშნა მომსარო ცოტა ყურადღებით იყავი და გადავედით მე უკვე აი მანეკენებთან და აი იქ იყო საინტერესო რაღაც და ყველაზე სასწაული რა არის ცირო ადამიანს თურმე როცა ცუდად ხდება და ძალიან ბევრი ხალხი იკრიბება გარშემო და უშო შენ გინდა რომ უშველო ამ ადამიანს თურმე არ უნდა დაუყირო დაიყირო ესე უბრალოდ რომ ვინმე მდარეკეთ, იმიტომ რომ უნდა უთხრა კონკრეტულად ვიღაცას რომ აი ნინო და უშოთ შენ ხარ და ყვირი ხარ რომ ვინმე მდარეკეთ. ადამიანები ისეთ დაბნეულები არიან ამ მომენტში რომ კონკრეტულად თუ არ უთხარ ვიღაცას თურმე ის შეიძლება არც კი არავინ დაიბნეს და სხვათაშორის ის რა ქვია როგორ გითხრა SPR ქვია ესე რა რომელიც ხელოვნური მასაჟი გულის. მასაჟი სხვათაშორის არ არის ძალიან ადვილი ამის კეთება, იმიტომ რომ ხუთი რაღაცა სტეპია და მოკლედ მე ძმა გავხდი, თუ ვინმეს რამე დაგჭირდა, შეგიძლია მითხრათ და დაგხმარო. ესე გიორგი, ესე თუ დამბავს თუ მეტყვი რამეს, რომ აქვე გული წამივიდა, შენ შეძლებ ჩემს დახმარებას. გითხრა? არა, შეულებრივად გამოიყურები ჩემონა. აჰა, მაგაზე გული არ წამივა, უკვე შემაჩვიე შენ მაგას. ამინდი გვაქვს დღეს კარგი, როგორ ფიქრობ? კარგი ამინდი გვაქვს. მე ხო ციტბო როგორ მიყვარს და ამიტომ ვამბობ, თორე ბევრს არ უხარია. ისე სიტფო მირჩევნია სიცხეს. მოდი შევთანხმდეთ რა, ბევრად უფრო კომფორტულად გვზდობ სიცხეში ვიდრე სიცივეში. კი, ნამდვილად ასეა. ელექტროენერგიას რომ. და როგორც სინოპტიკოსები გვაცნობებენ, 30 ივლისიდან 3 აგვისტოს ჩათვლით და როგორც ჩანს 30 ივლისამდე მიმდინარე დღეების განმავლობაშიც ამინდი შენარჩუნდება უნალეკო და მზიანი, როგორც დასავლეთ საქართველოში, ასევე აღმოსავლეთ საქართველოში და შესაბამისად ჯერჯერობით ეს წვიმის ნიშნები არ იქნება დაფიქსირებული. ხოლო 3 აგვისტოს შემდეგ შეიძლება ხანმოკლე წვიმა დაფიქსირდეს, ესე წვეტილად ზოგიერთ რეგიონში ან ზოგიერთ ტერიტორიაზე, თუმცა ჯერჯერობით არც ტემპერატურის მკვეთრი ვარდნა, ასე ვთქვათ, იგეგმება და არც ცვლილება ნალექების მხრივ. ასე რომ ვისაც მზე გიყვართ, შეგიძლიათ გიხაროთეთ ჩემი ჩათვლით. თბილისის 2015 ღონისძიების დროს რამდენიმე ქუჩა გადაიკეტებაო, ეს შენი ინფორმაცია, მაგრამ მე წავიკითხავ კიდევ თქვა რა ხდება. თუ კიდე მე წავიკითხავ გიორგი, მაგრამ მე კიდევ ერთი ამბის თქმა მინდოდა შენთვის, რომ სამწუხაროა ეს ამბავი, უიტნი ჰიუსტონის ქალიშვილი გარდაიცვალა სამწუხაროდ 22 წლის ასაკში, ბოლო 6 თვე ის ებზოდა ტვინის ფუნქციის მოშლას, ასე ვთქვათ, რომელიც სხვადასხვა ვერსიით შეიძლება იყოს ან ძალადობის შედეგი, ან იმ ავარიის შედეგი, რომელშიც ის მოხვდა ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც მას უკვე ეს დაეწყო და 22 წლის ასაკში, მას შემდეგ 3 წლის შემდეგ, რაც გარდაიცვალა დედამისი ცნობილი მომღერალი ვიტი ჰიუსტონი, 2012 წელს მოხდა ეს, გარდაიცვალა უკვე მისი ერთადერთი ქალიშვილიც და ჩვენთვის ძალიან სამწუხაროა, რა თქმა უნდა, ეს ამბავი. გადავედით უკვე სიახლეებზე თვითონ გიორგი და თბილისი 2015 ღონისძიებების დროს რამდენიმე ქუჩა გადაიკეტება, მაგალითად დღეს 27 ივლისს 3 საათიდან
18 საათამდე გადაიკეტება აღმაშენებლის ხეივნის მცხეთისკენ მიმავალი მიმართულება. საპირისპირო მცხეთიდან თბილისში შემავალ მიმართულებაზე კი ორმხრივი მოძრაობა იქნება. 28 ივლისს დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე იქნება გადაკეტილი აღმაშენებლის ხეივნის მცხეთისკენ მიმავალი მიმართულება და შესაბამისად მცხეთიდან მომავალი მიმართულება იქნება ორმხრივი ამ შემთხვევაშიც და აღსანიშნავია რომ ამ ტერიტორიაზე მოძრავი ნომერი 14 და 15 ავტობუსები მხოლოდ ჰიპერმარკეტ გუდულამდე გადაადგილდებიან დიღმის მასივის გავლით, დიდი დიღმის მიმართულებით, დიღმიდან კი უკვე დადგენილი სქემით, როგორც ეს როგორც მივხვდი ეს ახლა თუ ქალაქიდან გადიხარ, ანუ იმ მარშრუტით ვეღარ იმოძრავებ, ანუ ყველაფერი ხდება პირიქით, ანუ ერთ მხარეს იქ არის ორმხრივი მოძრაობა და აქეთკენ ალბათ ეთმობა სტუმრებს და ანუ იმ ავტობუსებს, რომლებიც ალბათ იმოძრავებენ სპორტსმენებთან ერთად და უნდა დელეგაციების გუშინ ხოთაშორის კი გადაკეტილი იყო ცოტახანი და ცეცხლი რომ მოქონდათ, მაგრამ არ იყო ესეთი პრობლემა, რომ დაუშვათ საცობი კი იყო რაღაცა ხუთწუთიანი ველოდეთ და მე ჩაიარეს უცბად გაიხსნა გზა და მე მგონი არ იქნება ყოველთვის როგორც ძალიან მობილიზებულები იყვნენ იმ პერიოდში კი ბატონო სოციალურად დაუცველთა სუბსიდირებისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 20 მილიონამდე ლარს გამოყოფს, ამბობს ირაკლი ღარიბაშვილი. 208,000 სოციალურად დაუცველი ოჯახი არის და რაოდენობა წარმოიქმნება 623,000 ადამიანი, რომელიც მიიღებს დახმარებას და ანუ მათ ისინი ვერ იგრძნობენ აი იმ განსხვავებას სემეკვა, რომელმაც დააწესა და ანუ სახელმწიფო მათზე ფიქრობს, ასე ამბობენ. ნახოთ სიმართლე იქნება ეს თუ არა. ირაკლი ღარიბაშვილი აცხადებდა, რომ არსებობდა რამდენიმე გეგმა იმისთვის, რომ როგორ დახმარებოდნენ სოციალურად დაუცველებს. თუმცა საბოლოოდ შეჩერდნენ ისინი იმ გეგმაზე, რომელიც მოიცავდა სოციალურად დაუცველი ადამიანების სრულად დაფინანსებას, როგორ ანუ ნამატის, ასე ვთქვათ, თავისთავზე აღება სახელმწიფოს მხრიდან. ძალიან საინტერესოა და ძალიან მისასალმებელი, რომ ეხმარებიან სოციალურად დაუცველ პირებს, თუმცა არ მგონია, რომ ბევრად მარტივ სიტუაციაში ჩავარდეს დანარჩენი მოსახლეობა, როდესაც ამდენად გაძვირებულ გადასახადებზე არის საუბარი. რეგიონებში უკვე გაძვირდა. რეგიონებში უკვე გაძვირდა. როგორც უკვე გაძვირდა, ან შეიძლება პირველიდან ძვირდება. ყოველ შემთხვევაში ძალიან მალე არის ეს. ასე რომ ნახოთ რა მექანიზმები გამოინახება იმისთვის, რომ დანარჩენებს ამ უკვე ხარში თუ ასეთი საერთოდ იგი რაღაცას რო ფასი აკლდებოდეს, ხო გავიგეთ, სამედიცინო პრეპარატებს აკლდება, ხო? 40% ეს პერსპექტივაში. ნახოთ რომელ პრეპარატებს დააკლდება, რეალურად ისინი იქნება, რომლებიც ძალიან ხშირად გვჭირდება? თავარია ნარკოტიკულ რაღაცებს არ დააკლდეს? თავარი ეს არის კი, მაგრამ ნახოთ აბა როგორ იქნება საბოლოოდ. ნახოთ. ქართული წარმოების მედიკამენტებზე მოთხოვნა მატულობს, ჩვენ წამლების თემას ვაგრძელებთ, ასე გამოდის და ექსპორტის წამყვან ათეულში მედიკამენტები მეხუთე პოზიციაზეა. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოში წარმოებულ მედიკამენტებზე გაიზარდა მოთხოვნა. უბრალოდ ძალიან საინტერესოა, რომელ ქვეყნებში გადის უმეტესწილად ქართული წამალი, რაზეც ჯერჯერობით არ არის დაკონკრეტებული, არანაირი ინფორმაცია არ არის უფრო დამატებითი ამის შესახებ მოწოდებული. PSP იყო პირველი, რომელმაც 1998 წელს შექმნა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი პირველი ქართული ფარმაცევტული საწარმოო, რომელსაც GMP ერქვა, ხოლო შემდგომში უკვე GPC და AVERS-ი საწარმოებენ საქართველოში მედიკამენტებს და შესაბამისად უკვე ეს მედიკამენტები გადის ექსპორტზე. აღსანიშნავია, რომ 2015 წლის მხოლოდ პირველ ნახევარში 65 მილიონ დოლარს გაუტოლდა ის ოდენობა თანხისა, რომელიც წამლების ექსპორტის შედეგად მივიღეთ, რაც ორჯერ მეტი მაჩვენებელია თუ მეჯერ არა წინა წელთან შედარებით. ასე ვთქვათ, შენ როგორ მოგწონს ახლა ეს ამბავი? მომწონს, თან თუ ეს ორი კომპანია ერთმანეთს ეჯიბრება. სამიც. მაგრამ მეტყილათ სამი კომპანია, კი ბატონო, ქუჩაში რომ მიდიხარ, ეს კომპანიები ერთმანეთის მეზობლად არიან განთავსებულები და ალბათ ესევე არიან იქ ბაზარზე და კონკურენცია კარგია, მაგრამ შემოსავალი ალბათ უფრო მნიშვნელოვანი მათთვის და ხარისხი მთავარი ეს არის. წარმოიდგინე უცხოეთში ხარ და შეგიძლია უცბად ქართული ნაწარმი ნახო და შეისყიდო. ეს კარგია, თუმცა როდესაც შემოსავალი ამხელა, რა გონია შენ, მართებულია რომ ფასები იმატებდეს წამლებზე სულ? ხო და მეც მაგას რომ მოგო ბრაზილიაში ხო ნახე შაქარი როგორ ფასი როგორ დაიცა, ნიუ-იორკშიც კი რა ღირსო, აი კაპიკები ღირსო, ჩვენთან რატო არაფერი არ იძურება? ანუ ამ ეს ინფორმაცია მარტო ჩვენ ვიცით, არ შეიძლება რომ დააკლონ შაქარს, იქნებ დააკლეს, ერთი შევივლი დღეს მარკეტში, აი ხანია შაქარი არ მიყიდე და შაქარი, თეთრი შაქარი ხო იცი არ ვარგა ორგანიზმისთვის. კი, ზოგადად ძალიან მავნეა და თეთრ სიკვდილს ეძახიან მას.
მარილთან ერთად. კიდევ ხო ხედავ მაშინებს. ხოშემა დაიწყო და მაშინო, ჯერ ვებხვებით ხო მაშინებდი. ეხლა ეხლა შაქრით და ასე შეგვიდა. შენ და ჟენი ჟიჟები გიორგი. დასავლეთ საქართველოს რეფერალურ ჰოსპიტალში ბავშვებს უფასო სამედიცინო კონსულტაციები ჩაუტარდებათ. საუბარი არის ამ შემთხვევაში კარდიოლოგიური პროფილით დაავადებულ ბავშვებზე და 27-28 ივლისს, ანუ დღევანდელი დღიდან მოყოლებული მათვისაც აწუხებთ მსგავსი ტიპის დაავადებები და ასევე აქვთ გულისთან და ყოლილი ან შეძენილი მანკები, შეუძლიათ რომ მიმართონ შესაბამის დაწესებულებებს და იქ ჩაუტარდებათ უფასო გამოკვლევები, რომლებსაც იაშვილის სახელობის ბავშვთა საავადმყოფოს კარდიოლოგები ჩაატარებენ დილის 11 საათიდან საღამოს 6 საათამდე. ნაცნობი საავადმყოფოს სახელი გავიგე და გვარი იაშვილის და ხო არის ასფალტზე რა ქნეს იქ მისასვლელ ასფალტზე? არ ვიცი, შენ ხომ არ გაქვს რამე ახალი ამბავი? ხო, არ გვაქვს ახალი ამბავი. შეიძლება ისეთი ორმოებია რომ მართლა კიდევ მანქანებსაც აბუჭებენ ადამიანები და ანუ ბავშვებიც რომ მიყავთ იქ ანუ სასწაული ხდება. ანუ ესე ჩვენთან არავინ არ გამოდის ჩვენთან სასაუბროთ ამ თემაზე. ხო, არ და რაღაცა სულ ალბათ 150 მეტრი ამ ჩასახვევში რომ შეხვიდე და არ ვიცი რა ხდება. გადავიდეთ შემდეგ მესმის გადავდივარ კარგ ამბავზე. ცუძი არ ვიყავ მესმის პროდიუსერო მესმის ცოტა ხანი გამ ეს 27 ივლისიდან ჰიტ ბათუმი 2015 ფაგლებში საბავშვო დღეები გაიმართება. ჰიტ ბათუმი ანუ კიდემა ხო ის სიამუნებს უამრავი სტუმრები ჩამოვიდნენ ახლა ბავშვები ნახოთ რა ღონისძიებებს და ღონისძიებებს სთავაზობს ბათუმი ანუ საბავშვო დღეები იქნება თითების თეატრი რომელიც მე ძალიან მომწონს ბურატინოს თავგადასავალი იქნება კონკურსები ვიქტორინები და ასევე 28 ივლისს კოკაკოლას ორგანიზებით გაიხსნება ფანტა ლავლენდი მოკლედ ბავშვებისთვის იქნება ყველაფერი მომართული ასე ვთქვათ მეორე ბლოკში ჩვენ დაგიბრუნდებით სტუმართან ერთად განათლების საერთაშორისო ცენტრი და მისი ხელმძღვანელი გვეყოლება სტუმრა და ასევე გამარჯვებული ადამიანი რომელიც უცხოეთში ისწავლეს იმისთვის რომ საქართველოში დაბრუნდეს უკვე ამაღლებული ასე ვთქვათ გამოცდილებით და ცოდნით ასე რომ დაგველოდეთ მეორე ბლოკში საინტერესო ამბები გველის. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ. შუა დღის ამბებს ამ შემთხვევაში უკვე ყავს სტუმრები, როგორც დაგპირდით სტუმრად ყავს განათლების საერთაშორისო ცენტრის დირექტორი ნინო ჭელიძე და ერთ-ერთი პროგრამის გამარჯვებული ონისიმე ცხომელიძე, რომელიც უკვე დეტალურად მოგვიყვება იმის შესახებ, თუ კონკრეტულად რა პროგრამაში გამოიმარჯვა და რას აპირებს და რა იგეგმება მის მხარეს. ჯერჯერობით მე მგონი დავიწყოთ თქვენგან, ქალბატონო ნინო, და უფრო დეტალურად მოგვიყევით რას მოიცავს თავიდან ბოლომდე განათლების საერთაშორისო ცენტრი, როდის დაარსდა, რა მიზნით დაარსდა და რა სიახლეები გაქვთ? მოგახსენებთ, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. მინდა გითხრათ, რომ განათლების საერთაშორისო ცენტრისათვის ეს უკვე არის რიგით მესამე შერჩევა. ჩვენ 2014 წლის გაზაფხულზე დავფუძნდით საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით. იმდენად რამდენად იყო იდეა, რომ უამრავი ახალგაზრდა წარმატებული სტუდენტისათვის მიგვეცა საშუალება უცხოეთში მიეღოთ განათლება სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამებზე. შესაბამისად, როგორც მოგახსენებთ, მესამე კონკურსი კურსია, წელს 115 სტიპენდიანტი შეირჩა და გახდა ფინალისტი კონკურსებისა. სამაგისტრო და სადოქტორო მიმართულებებზე 8 საგანმანათლებლო მიმართულება იყო შერჩეული. ეს იყო აგრარული საინჟინრო, ზუსტი და საბუნებისმეტყველო, სოციალური მეცნიერებები, იყო ასევე ჰუმანიტარული სამართალი და MBA, ბიზნეს ადმინისტრაცია. და მინდა გითხრათ, რომ წლევანდელი კონკურსით ძალიან კმაყოფილები ვართ, ნუ იმედია სტუდენტებიც და ჩვენც განათლების საერთაშორისო ცენტრი რამდენადაც კონკურსის შემდგომ მქონდა საერთო შეხვედრა და კარგი შეხვედრა იყო იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენი სტიპენდიის სასტიპენდიო პროგრამების სამი თაობის სტუდენტები შევახვედრეთ ერთმანეთს. ეს არიან ახალი აპლიკანტები, რომლებიც წელს შეირჩნენ, ასევე მიმდინარე გრანტის მფლობელები. მოგახსენებთ, რომ ჩვენს პროგრამას ყავს ისეთი აპლიკანტები, რომ მხოლოდ ერთი წლით კი არა, რამდენიმე წლით ითხოვენ და ფინანსებას. ყოველწლიურად თავიდან განვიხილავთ მათ გრანტს, თუმცა მიმდინარე გრანტის მფლობელები ქვია და რა თქმა უნდა უკვე კურსდამთავრებულები, რომლებიც წელს სექტემბერში 23 მათგანი დაბრუნდება ქვეყანაში და როგორ ეძლევათ გრანტი სტუდენტებს და მსურველებს, ვისაც უნდათ რომ დაუფინანსდეთ? მე სიამოვნებით მოგახსენებთ სისტემა როგორ მუშაობს. აი, ონისიმე შეძლებს უკვე თავისი ინდივიდუალური გამოცდილების განზრახვას. ეს შერჩევა არის აწყობილი ემბარკის სისტემაზე. ემბარკის სისტემა არის საუნივერსიტეტო
სააპლიკაციო სისტემა, რომელიც ანგლოსაქსონურ განათლების სისტემაში და პრინციპში დასავლეთ ევროპასა და ამერიკაში არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო აღიარებული და მიღებული. თვითონ შეფასება სტუდენტის შედგება სამი ეტაპისაგან. პირველი არის ადმინისტრაციული შეფასება. თუ აპლიკანტმა პროფორმით მოგვაწოდა ყველა დოკუმენტი, ის მექანიკურად გადადის უკვე ხარისხობრივ შეფასების საფეხურზე, სადაც უკვე 10 ერთმანეთისგან დამოუკიდებლად მომუშავე კომისიის წევრი აფასებს აპლიკანტს. რაც შეეხება ადმინისტრაციულ შეფასებას, მხოლოდ და მხოლოდ ფასდება თუ არის თუ არ არის პროფორმით მოწოდებული დოკუმენტი და ასევე ეწერება დამატებითი ქულა სოციალური სტატუსიდან გამომდინარე. ეს შეიძლება იყოს განსაკუთრებული საჭიროებების ადამიანი, ეს შესაძლებელია იყოს ადამიანი, რომელიც არის ვთქვათ დევნილი, იძულებით გადაადგილებული და ასე შემდეგ, ეკონომიურად გაჭირვებული ბეკგრაუნდის სოციალურად დაუცველი სტატუსის მქონე ადამიანი. ამ შემთხვევაში დამატებითი ბონუს ქულა ემატება. ეს არის ის, რასაც ადმინისტრაციული შეფასება აკეთებს. შემდგომში ეს დოკუმენტები უკვე გადადის, დოკუმენტები მხოლოდ ჯერ ადამიანთან შეხება შემრჩევ კომისიას არ აქვს, გადადის შემრჩევ კომისიასთან. შემრჩევ კომისიას ისევე როგორც მთელი სააპლიკაციო პროცესი არის ონლაინ რეჟიმში, ასევე არის შეფასებაც ონლაინ რეჟიმში. ყველა კომისიის ყველა წევრი ერთმანეთისგან დამოუკიდებლად წერს ნიშნებს და არ აქვთ უფლება და არც შესაძლებლობა, სიმართლე რომ გითხრათ, მე ჩვენც ვერ ვხედავთ თითოეულ გაწერილ ნიშანს, რომ ნახონ ერთმანეთის მიერ დაწერილი ქულები. შესაბამისად, ეს სისტემა იცავს როგორც აპლიკანტს, ასევე კომისიის წევრსაც, რომ მიუკერძოებლად და დამოუკიდებლად და ყოველგვარი ზეწოლის გარეშე დაწეროს ნიშანი. თუმცა რა ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენ აფინანსებთ მათ, ვინც უკვე ასე ვთქვათ ჩააბარა უცხოეთის უნივერსიტეტში ასე. როდესაც აპლიკაცია ივსება, აპლიკაციაში აუცილებელია, რომ მითითებული იყოს ის უნივერსიტეტი, რომელშიაც აპლიკანტი უკვე ჩარიცხულია, მას კონდეს უპირო ჩარიცხვის დოკუმენტი და ეს დოკუმენტი შეფასების ერთ-ერთ ვთქვათ სისტემაში შეფასების რაღაც გარკვეულ ქულებს იღებს. და მნიშვნელობა არ აქვს, რომელ უნივერსიტეტშია ჩარიცხული მაგალითად, ხო? შეიძლება ეს იყოს ჰარვარდი, შეიძლება რომ ასე იყოს. სასურველია რომ იყოს ჰარვარდი. მინდა გითხრათ, რომ ყველა, ხო, არ იქნებოდა ცუდი. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ არ მივყვებით რომელიმე არსებულ სარეიტინგო სისტემას. რა თქმა უნდა, თუ ტოპ უნივერსიტეტია, მას დამატებითი ქულა ეწერება ამაში, ასევე დამატებითი ქულა ეწერება ვთქვათ მის შემთხვევაში, თუ მას აქვს სკოლისგანაც უნივერსიტეტისგანაც მიღებული დაფინანსება, ესეც დამატებით ქულას მატებს, რეკომენდაციას დამატებით ქულას მატებს, ასე რომ უნივერსიტეტი ტოპ 100-დან თუ არ არის, ეს არ წარმოადგენს ჩვენთვის შერჩევის კრიტერიუმს, თუმცა დამატებითი ქულა რა თქმა უნდა ამაში იწერება. გასაგებია, თქვენ ძალიან კარგად საუბრობთ და ჩვენ მამაკაცები ცოტა ჩუმაც ხედავთ და შეიძლება მე დავსვოვკი. რა თქმა უნდა. იქნებ მოყვეს შენ და უფრო როგორ მოხდი აქ. კი ბატონო, მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ თავდაპირველად ზუსტად არ ვიცოდი რას ითვალისწინებდა აღნიშნული პროგრამა. გავაკეთე განაცხადი უშუალოდ ბრიტანეთის სამ უნივერსიტეტში ჩარიცხვაზე. რა სპეციალობის ხარ? სამართალზე, მაგრამ სამართალი ზოგადია, მაგრამ უფრო კონკრეტულად ეს არის საერთაშორისო სისხლის სამართალი და სისხლის სამართლებრივი მართლმსაჯულება, იგულისხმება როგორც საერთაშორისო დანაშაულების წინააღმდეგ ბრძოლა და არსებული გამოწვევები, ისე იგივე ომის დროს მოქმედი დანაშაულების პრევენცია, ასევე მათზე ადეკვატური რეაგირება და თანამედროვე მეთოდები, თუ როგორ შეიძლება ამ დანაშაულების წინააღმდეგ ბრძოლა. ამ მხრივ ბრიტანეთში მინდოდა სწავლა, რადგან გამოირჩევიან ბრიტანული უნივერსიტეტები ზოგადად სწავლების ხარისხით და ამ დარგის კვალიფიციური ექსპერტებით, ასე რომ გავაგზავნე სამ უნივერსიტეტში, მაგრამ ეს მოხდა დაახლოებით თებერვალში და ზუსტად არ ვიცოდი აღნიშნული პროგრამა სამართალს ფარავდა თუ არ ფარავდა. და რაღაც მომენტში მეგონა, რომ შეიძლება არც ყოფილიყო პრიორიტეტული, მაგრამ შემდეგ უკვე როდესაც მოგვიანებით დაიდო პრიორიტეტული საგნების სია, უკვე მივხვდი, რომ სასწრაფოდ უნდა შემივსო აპლიკაცია და ესეც იქნებოდა ერთ-ერთი მთავარი დაფინანსების წყარო, რადგან სრული დაფინანსების მოპოვება იგულისხმება საცხოვრებელი ხარჯებით და ამავდროულად სწავლის დაფარვას უნდა თითქმის შეუძლებელია. ამიტომ დავიწყე ერთი დღე კარგად იმ მოთხოვნების შესწავლა, რაც საიტზე იდო. შემდეგ შევასე აპლიკაცია, ყველა პუნქტი
დეტალები იყო ჩასაწერი და თითქმის ერთი დღე დამჭირდა სრულად შესაძლოა და ამ ყველაფრის შესავსება. ძალიან კარგია, რომ ამას ამბობთ, რომ ძალიან დაკვირვება სჭირდება ამ თვითონ აპლიკაციის შევსებასაც, იმიტომ რომ ყველაფერს აქვს მნიშვნელობა იმისთვის, რომ ქულა იყოს მაქსიმალურად მაღალი. კი, ნებისმიერ აპლიკაციას, მათ შორის ჩვენსაც, როგორც მოგახსენეთ, ჩვენი სისტემები ემთხვევა. შემდეგ რა მოხდა? შემდეგ უკვე იყო დაახლოებით ერთი თვე, როდესაც ველოდებოდი პასუხს, ეს პასუხი. ერთი თვე ველოდები პასუხს. ეს დაახლოებით პასუხი. დიდი დრო არის, ცოტა მეკაია, რომ ეგრევე მეორე დღეს. დენი გაგასამთი 17 აპლიკაცია, რეგისტრაცია, კი ბატონო, 1317 რეგისტრაცია იყო. წლეულს და აქედან 389 აპლიკაცია იყო კომისიისათვის განხილული. ასე რომ არ არის გასაკვირი რომ ერთი თვე მოუწია ლოდინი. გავიდა ერთი თვე, ორი თვე ჭირდება ხოლმე სააპლიკაციო პროცესსა და ინტერვიუს შორის. შემდეგ იყო უკვე მეორე ეტაპზე გადამსვლელი პირები გამოავლინეს. ამ შემთხვევაში მეორე ეტაპი გულისხმობდა გასაუბრებას. და გასაუბრებაზე უკვე უშუალოდ რა მიმართულებით ვაპირებდი სწავლას, რატომ ვაპირებდი და ასევე რა სარგებელს მოვიტანდი ქვეყნის. ესეთი კითხვები იყო დასმული. თავდაპირველად გასაუბრებაზე რომ მივდიოდი, რა თქმა უნდა, წარმოდგენა მქონდა დაახლოებით რა ტიპის გასაუბრება იქნებოდა და რა შეიძლებოდა მელაპარაკა, თუმცა უკვე როდესაც შევხვდი კომისიის წევრებს, მივხვდი რომ რაღაც თავდაპირველად რასაც გეგმავდი იმ კითხვებზე არ გავეცი პასუხი, რადგან კარგად გქონდა ჩემი ბიოგრაფია და მონაცემები წაკითხული. შესაბამისად, უკვე რო გამოვედი, მივხვდი, რომ აღარ იყო საჭირო ერთი და იგივე ინფორმაციის გამეორება და უშუალოდ ძირითადი აქცენტი მაინც გაკეთდა იმაზე, თუ რა შეიძლებოდა ქვეყნისთვის მომეტანა სარგებელი და შესაბამისად უკვე თავისთავად ეს პროგრამაც მეტ პასუხისმგებლობას გაკისრებს გამარჯვებულს იმ მხრივ, რომ თუ კი შენი ხარჯით მიდიხარ სასწავლებლად, რისკი მთლიანად შენზეა, რამდენად კარგად ისწავლე, თუ უბრალოდ დიპლომს აიღებ და დაამთავრებ, მაგრამ როდესაც სახელმწიფო დაფინანსება გაქვს, ბუნებრივია იმ ფაქტორსაც ითვალისწინებ, რომ მეტი პასუხისმგებლობა გაქვს და ზოგადად მოსახლეობის წინაშეც ხარ პასუხისმგებელი, ასე ვთქვათ, და მეტი მოტივაცია უკეთესად რომ ისწავლო იგივე თუნდაც ისეთ უნივერსიტეტში, სადაც სწავლების ხარისხი საკმაოდ მაღალი. და თქვენ აქ ბაკალავრიატი გაქვთ დამთავრებული, იქ მიდიხართ სამაგისტრო სადოქტორო პროგრამის ფარგლებში. სამაგისტრო, ერთგვარი სამაგისტრო. აჰა, გასაგებია. გიორგი შემოხვა, ანუ რას გთავაზობ სახელმწიფო, შენი ქვეყნისთვის მიდიხარ რომ მისწავლო და ცოდნა მიიღო. ქვეყანა რას გთავაზობ? ასე გამოდის რომ თქვენ აქ დაბრუნების და აქვე მუშაობის ვალდებულება გაქვთ. თუ რას მოიცავს კონტრაქტის მიხედვით? კონტრაქტის მიხედვით ნებისმიერი აპლიკანტი, უბრალოდ გრანტიორი, რომელიც დაფინანსება ჩვენგან, უნდა დაბრუნდეს ქვეყანაში 3 წლის ვადით. ანუ 3 წლით უნდა დაბრუნდნენ. შემდგომში ამ წელს პროგრამა პილოტს ატარებს შემდეგი პროგრამის, რომ უნდა დავასაქმოთ ყველა ეს აპლიკანტი, ვინც ჩვენივე დაფინანსებულია უცხოეთში. შემდეგი წლისათვის თუ ამ პილოტმა პროგრამამ გაამართლა და სწორად იმუშავა, ვფიქრობთ, რომ გავაგრძელოთ ეს და დასაქმების ფორუმი შევთავაზოთ ჩვენს სტუდენტებს და დავასაქმოთ სახელმწიფო საჯარო სექტორში. თუმცა ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს, რომ ეს იქნება პროგრამა, რომელიც აბსოლუტურად ყველას შესთავაზებს, ამ დასაქმ წლევანდელი წელი გამონაკლისია, მინდა გითხრათ, რომ ყველას ვასაქმებთ და უკვე შემდეგი წლიდან შევხედავთ რამდენად სარგებლიანი იქნება ეს პროგრამა სახელმწიფოსთვის პირველ რიგში, შევხედოთ როგორ მუშაობს და შემდგომში უკვე შესაძლებელია ამის კორექტირება. ანუ ონისიმე იმ იღბლიანთა შორის არის, ვინც ჩამოვა და მაშინვე სამსახური ექნება. დავასაქმეთ, შევთავაზებთ საჯარო სამსახურს და სახელმწიფო სამსახურში დასაქმებას, თუმცა რა თქმა უნდა, მათაც მიიწევთ უფლებას ჩვენ სტიპენდიანტებს, რომ თვითონ იაქტიურონ და მოძებნონ ის სამსახური, რომელიც მათთვის და სახელმწიფოსთვის მეტ სარგებელს მოიტანს. და მათზე დაკვირვებას ისევ თქვენ აწარმოებთ შემდეგი მონიტორინგი არის ჩადებული, მონიტორინგი არის ჩადებული პროგრამა დასაქმების პროგრამაში და არა მარტო ეს, ჩვენ ხელს შევუწყობთ როგორც დამსაქმებელს, ისევე დასაქმებულსაც ურთიერთ სასარგებლო სამუშაოში. თქვენ ამბობდით, რომ არის ნაწილობრივი დაფინანსების სისტემა, ხომ? ამ შემთხვევაში რა ნაწილი დაგიფინანსდათ, ანუ პროცენტული განგარიშება არსებობს ამისი? კი ბატონო, ანუ
პირველ რიგში აღნიშნა, რომ იყო რამდენიმე უნივერსიტეტის სხვადასხვა პირობებით კონდა, ზოგიერთი უნივერსიტეტიდან კონდა საერთოდ განთავისუფლებული იყო სწავლის გადასახადიდან და მარტო ცხოვრების ხარჯებს ვიწყობდი. ჩემ შემთხვევაში უნივერსიტეტი სრული დაფინანსება მივიღე და მაგრამ ზოგიერთი იგივე კალბატონმა ახსენა, რომ შეხვედრა კონდა ყველას, ვინც გავიმარჯვეთ სხვადასხვა დარგის სფერო ან სტუდენტებს და შესაბამისად ყველას კონდა განსხვავებული დაფინანსების სისტემა. ზოგს მაგალითად რომ მხოლოდ ცხოვრების ხარჯები ჭირდებოდა, ზოგს სწავლის ნაწილობრივი დაფარვა ჭირდებოდა და სხვადასხვა ანუ სხვადასხვა სტუდენტს სხვადასხვა დაფინანსება მიეცა. და რომ მოგახსენოთ ადმინისტრაციის თვალით ეს ყველაფერი როგორ ჩანს, არის შემდეგი მდგომარეობა. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძირითადი მიზანი არის, რომ სტუდენტი დაფინანსდეს, ისწავლოს და ჩამოვიდეს უცხოეთში მიღებული დიპლომით. შესაბამისად, საჭიროებების მიხედვით, როგორც ონისიმე მახსენა, რაც ჭირდება, ზოგიერთს აქვს ვეივერი, ეგრეთ წოდებული, ანუ გათავისუფლება გადასახადიდან მიღებული, შესაბამისად მათ ჭირდებათ მხოლოდ საცხოვრებელი თანხა. არის სტუდენტი, ვისაც ყველაფერი ჭირდება, როგორც საცხოვრებელი, ასევე სასწავლო თანხა. თუმცა, აი, როდესაც უკვე სრულ დაფინანსებაზე არის ლაპარაკი, ამ შემთხვევაში დგება, მოგახსენეთ მანამდე, რომ ჩვენ მხოლოდ დაგროვილი ქულებით ვაფასებს სტუდენტებს კომისია. შესაბამისად, ვინც თავისი მიმართულებით ტოპ 30-ში არის მოხვედრილი, ტოპ 30%-ში არის მოხვედრილი, მათ სრულ დაფინანსებას დავაზობს ცენტრი და ვინც უკვე 70 და ქვემოთ არის, სიტყვაზე თუ მიმართულებაში ფინანსდება მხოლოდ ტოპ 40, 10% აქედან მიიღებს ნაწილობრივ დაფინანსებას და უნდა მოიძიონ დამატებითი თანხა. თუ იმ ტოპ 30-ში ერთ-ერთი ან შეიძლება ხუთი დაუშვათ არის წამყვან უნივერსიტეტებში, რომლის ფასით შესაბამისად არის ძალიან მაღალი. არის რამე ბიუჯეტი გაწერილი, რომელიც ვეღარ მოგცემთ იმის საშუალებას, რომ დააფინანსოთ, დაუშვათ ის 30-ი და ჩამოგვიდეთ 20-ზე, იმიტომ რომ დანარჩენები ძალიან ისეთ სერიოზული. ბიუჯეტი არ არის გაწერილი რამდენადაც, როგორც თქვენ ახსენეთ, სხვადასხვა უნივერსიტეტი სხვადასხვა თანხა ღირს და სხვადასხვა სპეციალობებიც თვითონ უნივერსიტეტშიაც განსხვავდება თავისი გადასახადით. შესაბამისად, არ არის გაწერილი მინიმუმი ან მაქსიმუმი სწავლის გადასახადში, თუმცა მოჭრით არის დადგენილი, რამდენი უნდა მიიღოს სტუდენტმა კონკრეტულ ქვეყანაში ცხოვრების ხარჯისათვის. შესაბამისად, თქვათ, შეერთებულ შტატებში არის ორი რეგისტრი, ერთი არის ნიუ-იორკი და კალიფორნია და დანარჩენი შუა შტატები, იმიტომ რომ იქ ცხოვრება შედარებით ნაკლები ღირს. არის ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში ასევე მოჭრილი თანხა, ვთქვათ 8000 არის, რომ არ შევწდე უბრალოდ 8000 არის საშუალო ევროპის ქვეყნებში, თუმცა თუ ვინმე მიდის ლონდონში ან პარიზში საცხოვრებლად და სასწავლებლად, შესაბამისად უფრო მეტი არის თანხა. მე მაინტერესებს დაუშვათ, აი ადამიანი ჩავა ახალგაზრდა, დაიწყებს სწავლას და თუ ექნება იმის შესაძლებლობა, რომ იმუშაოს აგრეთვე დაუშვათ. როგორც ხდება ხოლმე, იმიტომ რომ სტუდენტს ყოველთვის რაღაცა ჭირდება, ხო? რამდენად შეიძლება და ბრიტანეთში ცოტა რთულია ალბათ სამუშაოს პოვნა ამ ხრივით ცოტათი, მაგრამ მაინც თუ შეიძლება ესეთი შანსი კონდეს. გააჩნია უკვე უშუალოდ რა სპეციალობაზე მიდიხარ, მაგალითად, როდესაც ანუ ჩემ შემთხვევაში, რადგან დაფინანსება მაქვს, აღარ მჭირდება იგივე დამატებითი სახსრების მოძიება და შემიძლია სწავლაზე ვიყო ორიენტირებული, მაგრამ არის სხვადასხვა უნივერსიტეტებში კვლევის შესაძლებლობაც, იგივე კვლევაში რო ჩაერთო ან იგივე კამპუსზე ბიბლიოთეკაში დასაქმდე და ასე შემდეგ, ერთგვარი part-time job შეიძლება შეასრულო და დამატებითი შემოსავლის წყარო ამ შემთხვევაში გქონდეს. გააჩნია კიდევ ერთხელ მეორე, როგორია სავიზო რეგულაცია ბრიტანეთის შემთხვევაში, part-time job დასაშვებია, როდესაც ერთწლიან სამაგისტრო პროგრამაზე მიდის სტუდენტი, მაგრამ ზოგიერთ ქვეყანაში აკრძალვებიც არის დამოკიდებული ესე და ესე ქვეყანაზე. მაგალითად, ამერიკის შეერთებულ შტატებში 20 საათამდე შეიძლება კვირაში იმუშაოს სტუდენტმა და არა უმეტეს 20 საათისა, რომ ხელი არ შეეშალოს სწავლის ძირითად პროცესში. თუმცა ამას ყველაფერს უკვე თვითონ სკოლა და კონკრეტულად ზოგიერთ შემთხვევაში შტატის რეგულაციაც კი განსაზღვრავს. არსებობს რამე სტატისტიკა, რომელი სპეციალობებია ძირითადად დაფინანსებული ან დაუშვათ უფრო მეტი მიმართულება რა არის? რა მოგახსენებთ, რამდენიმე სტატისტიკა არის, რა თქმა უნდა. ერთია მოთხოვნა საერთოდ, ზოგადად ყველაზე მაღალი არის სამართალზე და MBA-ზე საქართველოში, რაც განპირობებულია იმით, რომ წლების მანძილზე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი აფინანსებდა სამართალს, აფინანსებდა ჰუმანიტარულ მეცნიერებებს, სოციალურ მეცნიერებებს,
სიმს რა თქმა უნდა მოთხოვნა აქ უფრო მეტია ტრადიცია ისტორიული არსებობს ამ მიმართულებებით პროგრამას კი ძალიან დიდი სურვილი აქვს რომ ხელი შეუწყოს ისეთი დარგების განვითარებას როგორც არის STEM-ი ეს არის ტექნიკური მიმართულებები ფიზიკა მათემატიკა და ვცდილობთ ამ პროგრამის გაცხადების დროსაც ხაზე გავსვათ რა თქმა უნდა ისე რომ არ დაიჭაგროს ჰუმანიტარული და სოციალური მეცნიერებებიც რა თქმა უნდა სტატისტიკა დაფინანსებისა შემდეგი არის რომ შარშანდელს მოგახსენებთ რომ ყველაზე ბევრი აპლიკანტი ჯერ ქვეყნებით გეტყვით რომ მიდიოდა ბრიტანეთსა და ამერიკაში ეს ორი ტრადიციულად დიდი ქვეყანა თუმცა ჩვენ აპლიკანტები ჩინეთში აწყვეს უფრო სწორ ბენეფიციარები ჩინეთში აწყვავს საფრანგეთი გერმანია ტრადიციულად მეორე მესამე ადგილს იზიარებენ ხოლმე ასევე ესპანეთში რაც შეეხება დაფინანსებულების ყველაზე დიდ რაოდენობას შარშან თუ არ ვწდები ყველაზე მეტი დაფინანსდა სოციალურ და ჰუმანიტარულ მეცნიერებებში შემდგომში იყო ინჟინერია სამართალი ასევე ერთ-ერთ ლიდერ პოზიციას ჟურნალისტები თუ დაგიფინანსებიათ ჟურნალისტიკის მიმართ სახიობები საქმე იმაშია რომ ჩვენ წელს არ გამოგვიცხადებია საშემსრულებლო სახელოვნებო დარგი თუმცა შარშან დაფინანსდა საშემსრულებლოში 6 ბენეფიციერიდან ერთ-ერთი სწავლობს ხელოვნების მართვას არის მსახიობი განათლება და ჟურნალისტი და დავჩადრეთ ჟურნალისტი წელს ყავს ორი თუმცა მინდა გითხრათ რომ ძალიან წდება გული რომ უბრალოდ ყოველას წდება გული რომ ჟურნალისტები არ მონაწილეობენ ამ კონკურსში სამწუხაროდ წელს არ ყავდა ჟურნალისტი ვინც კონკურსში მონაწილეობდა სამაგისტრო და სადოქტოროში თუმცა კვალიფიკაციის ამაღლების დარგში ორი ჟურნალისტი დაფინანსდა წელს. ეს არის მეორე პროგრამა, რომელსაც აი ახლა კარგია რომ იკითხეთ ეს, იმიტომ რომ ეს არის რატომღაც ყველაზე უფრო ნაკლებად ხსენებადი პროგრამა ჩვენთან, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი, რამდენადაც უკვე დარგის სპეციალისტებს, საჯარო სამსახურში მყოფებს აძლევს საშუალებას, რომ 1-დან 6 თვემდე კვალიფიკაციის ამაღლების და გადამზადების კურსი გაიარონ თავისი შერჩევით. ასევე ზუსტად ისეთივე პრინციპით მოქმედებს, როგორც სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამა, ანუ აპლიკანტი თვითონ აიყვანდი ქართულ CNN-ს ინგლისურად, ხო შეიძლება დიახ. არ არის სახუმარო ამბავია, გიორგი. ძალიან საინტერესოა აქ დაბუნებული უკვე ადამიანები, რომლებიც მოიარეს უკვე ეს მთელი უცხოეთი ეს სწავლა, ყველაფერი ეს პროცესები. აქ ჩამოსვლის შემდეგ რამდენია დასაქმებული, როგორ მიმდინარეობს მათი ეს სამუშაო პროცესი და ზოგადად როგორი კმაყოფილები ხართ ამ კადრებით? დავიწყებ უარის თქმის პროცედურით. უარის თქმის უფლება არ აქვს აპლიკანტს ამ მიმდინარე კონტრაქტით. შემდგომში გვიჩვენებს ახალი კონტრაქტი როგორ შედგება იმის მიხედვით ვისაუბრებთ. საჯარო სამსახურის შეთავაზების შემთხვევაში აპლიკანტი ვალდებულია მიიღოს ეს სამსახური. წინააღმდეგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მას შეუძლია უარი თქვას, რომ უნდა დააბრუნოს მიღებული თანხა. თანხას აბრუნებს. რაც რა თქმა უნდა არ უგირს აპლიკანტს. გააჩნია, მაგრამ ჩვენ გონია რომ უღირს. მინდა უბრალოდ ერთი სიტყვა თქვა, რომ დასაქმების პროგრამა ძალიან იშვიათი და ძალიან საოცნებო დამატება არის ხოლმე სტიპენდიო პროგრამებზე. ჩემი ბოლო სამსახური იყო ევროპის ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტი, სადაც ჩემი სტუდენტები, საჯარო ადმინისტრირების სტუდენტები, დაახლოებით 6-7 პრაქტიკას, ინტერნშიპს გადიოდნენ ხოლმე იმისათვის, რომ საწყისი სამსახური მაინც ეშოვნათ სადმე. შესაბამისად, მგონია, რომ ის სამსახური, რომელსაც სახელმწიფო შესთავაზებს ჩვენს აპლიკანტებს, ძალიან მნიშვნელოვან ადგილზე და მნიშვნელოვანი საქმის გასაკეთებლად, ძალიან სასიხარულო უნდა იყოს აპლიკანტებისათვის. წარმოიდგინეთ, მიდიხართ, ჩამოდიხართ და უკვე სამსახური გელოდებათ. ძალიან ბევრი სწორედ იმის გამო არ მიდის, რომ უკან დაბრუნებას არანაირი გარანტია არ აქვს. წლების მომცველ რიგში არ ჩადგება იმისთვის, რომ სამსახური იშოვოს და ამ შემთხვევაში არის იდეალური შეიძლება ითქვას. ეს ერთი, რაც შეეხება თვითონ ამ დასაქმების პროგრამას, ეს არ არის ასეთი თითიც გაშვერით და ბრძანებით გამპირობებული შენ ექსწახვალ სამუშაოდ აი ამ სამსახურში, ესეთი რა თქმა უნდა არ არის. ეს არის სპეციალური პროგრამა, რომელსაც ქვია 4-4-ზე ფორმატით. თითო უწყებას 4 აპლიკანტი, უბრალოდ 4 ბენეფიციარი შეეთავაზებათ და თითო ბენეფიციარს 4 შესაძლებელი სამსახური, რომლიდანაც შემდგომში დასაქმების ფორუმზე მოხდება ამ 4-4-ზე ფორმატით შეხვედრები, ყველა ბენეფიციარი და ყველა დამსაქმებელი პოტენციური იქნება მოწვეული. ეს უკვე სექტემბრის ბოლოსთვის გეგმავს ამას პროგრამა იმის გამო, რომ აი 26 აპლიკანტი მხოლოდ სექტემბრის ბოლოში ყველა ერთად იყრის თავს. შესაბამისად, დასაქმების შედეგები
ლექსებსაც დავინახავთ, რამდენად სწორად არის გათვლილი ეს დასაქმების პროგრამა. Aha, ესე იგი პერსპექტივაში უნდა განვიხილოთ ჯერჯერობით, არ ვიცით როგორი შედეგები პირველი გამოშვება. ჩვენ ერთ წელია სულ არსებობს. არ ყოს პირველი გამოშვება, ახლა სექტემბრის ბოლოს ქვეყნდება. რა შეიძლება საჯარო მოხელეებისთვის კვალიფიკაციის ამაღლება? ძალიან საინტერესოა ჯერ როგორც თემა და როგორია გამოხმაურება საჯარო მოხელეების მხრიდან? მოდიან ამაზე, აინტერესებთ ეს ყველაფერი? უფრო როგორ გითხრათ, საჯარო მოხელეების თემა ჩვენ ქვეყანაში გადამზადების თემა ძალიან რთულად არის, იმიტომ რომ ეს არის დაკავშირებული ძალიან ბევრ ადმინისტრაციულ სირთულესთან. ის რომ უნდა შეუთანხმო შენს უფროს, ის რომ უნდა იპოვო ის პროგრამა, რომელიც შენს კონკრეტულ უნარჩვევის დეფიციტს ავსებს. შესაბამისად, მინდა გითხრათ, რომ იმდენი აპლიკანტი არ ყავს, რამდენიც გვინდა, რომ ყავდეს. წელს სულ თუ არ ვწდები 20-მდე აპლიკაცია გქონდა, რაც მე მგონი რომ ძალიან ცოტა არის. ისეთ პოზიციაში როგორც მნიშვნელობა დაუშვათ, რამდენად მაღალ პოზიციაზეა ეს ადამიანი, რაღაც კონკრეტული შერჩევა გააქვს? ამ პროგრამაში, რა თქმა უნდა, ეს პროგრამა გათვლილი არის საშუალო და დაბალი რგოლის და არა ხელმძღვანელ პირებზე. Ну, министрис муадгили албат არ უნდა სარგებლობდეს კვალიფიკაციის ამაღლების პროგრამის მისთვის, აი ახალ ფორმატში სკოლაში, რომელიც დაევალა განათლების საერთაშორისო ცენტრს, ამ სკოლის შექმნაზე ალაპარაკი. ახლა საჯარო მოხელეთა მომზადების სკოლაში იქნება გათვლილი ეგრეთ წოდებული executive courses და სემინარები. ეს რა თქმა უნდა უკვე ნებისმიერი სახელმწიფო მოხელისთვისაც იქნება, თუმცა სპეციფიური ტრეინინგები იქნება მხოლოდ და მხოლოდ საშუალო და დაბალი რგოლის საჯარო მოხელეთათვის. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ძალიან დიდ წარმატებებს უსურვებთ ონისიმეს. ჩვენ კი პირდაპირ ეთერში გვყავდა ონისიმე ცხომელიძე, რომელიც არის გამარჯვებული სამაგისტრო სადოქტორო პროგრამის და გვყავდა ნინო ჭელიძე, განათლების საერთაშორისო ცენტრის დირექტორი, რომელმაც ისაუბრეს ძალიან კარგი პროგრამის შესახებ, რომელიც ბევრ კვალიფიციურ კადრს აღუზრდის საქართველოს, ასე რომ ველოდებით მათ დაბრუნება საქართველოში და ყველა მათგანს რა თქმა უნდა წარმატებებს უსურვებთ. ჩვენ კი შუადღის ამბები, ხვალამდე გემშვიდობებით. ხვალამდე. Adiós, amigos.